საშინელება ძალადობა რაც მოხდა გორში ხო ნუ ვეღარ მოეშვენეს პოლიციელები ესეთ რაღაცეებს რა თქმა უნდა ძალიან ცუდი ფაქტია და თუ შეიძლება აი ერთ კომას სტატუსს წაგიკითხავთ რა აი კარგია მოძალადე პოლიციების დაკავების ფაქტი რომ მოხდა კარგია რომ ფაქტიურად იმაზე წუთებში მოხდა რეაგირება. კარგია რომ კადრებიც არსებობს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 5-დან 8 წლამდე ემუქრებათ პატიმრობა და დარწმუნებული ვარ მიიღებენ დამსახურებულ სასჯელს და არ დაიჯებიან ფორმალურად. ისე როგორც ბუტას, გიორგი გამცემლიძის და სანდროს მკვლელები. ანუ ვითომ რომ დაისაჯენ. და კიდევ თუ შეესწრებით ფაქტს, რომ 10 პოლიციელი თავს დამესხმება და მცემს, არ დარეკოთ 112-ში, ეცადეთ ბოლომდე გადაიღოთ, თუ შემოვაკვდები, კიდევ უკეთესი აქციასაც მოსწრებთ მერეო. ნუ აი ხო, აი ეგ სიტუაციაა რა, პრინციპში რა, რომ რა თქმა უნდა ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა, მაგრამ ამ ფაქტზე რომ ეხა ამ ცუდ ფაქტზე რომ პოლიტიკური ქურების დაწერა უნდა და აი გორში მირბიან პოლიციის შენობის წინ უნდა გააპროტესტონ და აი ეგ მეურვიან და თან ოღონდ საგულისხმო ის არის გია ყველაფერში პირველი ანუ ძალიან უცნაური მე მართლა მეუცნაური ახლა როგორ შეიძლება რომ ორი ნუ თითქმის სამი ჟურნალისტი მოესწროს ამ ფაქტს და გადაიღოს ეს პირველი მე მეორე ეს ოპოები რომ დარბიან მართლა იმ გორში აქედან მიდიან და აპროტესტებენ დედას უსმინეთ ხო ყველამ ხო დედამ თქვა არ მჭირდება მე ეს ყველაფერიო რა ანუ სათავისოდ იყენებენო თვითონვე მიხვდა მშობელი მიხვდა ამ ყველაფერს და ანუ ძალიან უხერხული, ან მართლა ყველაფერზე ხო არ შეიძლება, ხო, ესეთ დღეს ჩავიდა, როცა ოჯახის წევრი გამოდის და აბსოლუტურად ადეკვატურია. ამბობს ყველაფერს გამოიძიებენ, ნუ ჩაეჩრებით, არ ვაპროტესტებთ. არა, ძალიან მართლა ესეთი ძალიან ცუდი ფაქტი არის და საერთოდ ეს პოლიციელების ძალადობა ძალიან ცუდი ფაქტია, ხო? ამას რა ვიცი რა. ამას ისედაც აი ბავშვობიდან და ახალგაზრდობიდან და იმიდან სულ რაღაცა ხო ეს პოლიციელების ძალადობა იყო ყველაზე დამთრგუნველი რა, რაც შეიძლება, მაგრამ ეს რომ ამას პოლიტიკური იმით იყენებთ ეს არ ვიცი აი რა გინდათ იმაში რა ქვია გორში პოლიციის შენობასთან მე თქვენ არ მინახიხართ არც ერთხელ ვანო მერაბიშვილის ახალ აშენებულ პოლიციის შენობებთან ის ამბები რო ხდებოდა მაშინ არ იყო თქვენთვის ეს ძალადობები რაც ხდებოდა და რა მხოლოდ ჩამონათვალე ამა ეს არის რომ აი ტყუილი გიდევთ საფუძველში ყველაფერში რა გულის ტყივილი კი არ გიდევთ ოღონდ ეს დაამხოთ ეს ხელისუფლება აი ეს არის და ამ როგორ შეიძლება ეხა ტიპი გვიღაც ქალი გამოდის ცხოვრებაში რომ არავის არ უნახია და მივდივარ გორში პოლიციის შენობასთან და ვადო მერაბიშვილის დროს რატო არ წახვედი პოლიციის შენობასთან აი ტელევიზიის გვერდზე რო იყო თუნდაც რავი ყველგან არ ხდებოდა რაღაცეები როგორ ხდებოდა ჩამონათვალი მაქვს მე თვითონ მაქვს გაკეთებული ეს ჩამონათვალი სხვა შორის ძალიან ვიწვალე მაქსიაზე და კი ოღონდ ნახე რა უნდა ხაზგასმით თქვა ობიექტურობისთვის ანუ მხოლოდ მკვლელობა და ძალის გადამეტება არა აი შემთხვევითობა როდესაც თქვა ნასვამი პოლიციელი საჭესთან იჯდა ვანო მერაბიშვილის დროს ჯამში 150-მდე სახელი და გვარი არის უბრალოდ ამას სამწუხაროდ ვერც ერთი ტელევიზია ნუ ძალიან დიდი სია ვერ გაუშვებს რეალურად თორე არის ეს სია გარდაცვლილების ქალების ბავშვების რას შვებოდნენ ისინი საერთოდ რამდენი დაღუპეს რამდენს აიკიდნენ და თქვა წვაზე მაგითი რამდენს ქუთაისში მერაბ ბერძენიშვილის ქანდაკება ისე აფეთქეს დედაშვილი შეიწირეს არავის პროტესტი არ გამოუხატია ისიც გემახსოვრებს არავინ არ წასულა ქუთაისში პოლიციის შენობის გასაპროტესტებლად რა ისიც გემახსოვრებს სოსო ქიმერიძე რომ შემოაკვდათ ქვიშხეთში სოსო ქიმერიძე კიბეზე დაგორდაო კი ბატონო და ვინ ეჭდა და ამიტომ ხართ ყალბები ამიტომ ხართ ყველაზე უფრო ყალბები და ეს კიდე უფრო ნერვებს უშლის ხალხს და კიდე უფრო სამარცხვინოები ხართ რა ეგეც არ იკმარეს გია ეს აუცილებლად სოსო ქიმერიძის ამბავზე უნდა ჩავამატო ეს იმიტომ რომ აი პირდაპირ პარალელია რა ანუ პოლიციის შენობაში მოკლეს ტიპიც კიბეზე დაგორდაო და ვიყავით ჩასულები მაგ გადაღებაზე ჟურნალისტები მათ შორის იმ დროს უფლებადამცველები ყველანი და ჭირის უფლებში ესხდათ იმდროინდელი გედედე იმდროინდელი სუსი კუდი ჭირის უფლებში ისხდნენ და პირდაპირ ინსტრუქცია ჰქონდა ჟურნალისტებს ვინც ახალბედები ვიყავით შედარებით რომ არ მოშორდე ოპერატორს გაგაქრობენ ყველგან ეგენი იყვნენ და ესენი მე მიდიან იქ რა ქვია გორში და რაღაცა იმას რას დგამენ? აი ხო და მაგას ვიძახი ლიზა რა არის? იცი ხა იმ დღეს უსპინე იმის დედას რა იქ
26 მაისს რო მოკლეს იქ და იქ ის ჩიხურის თავზე რო შემოაგდეს რა. ენა ამოაგლიჯეს კაც და აქ ბინტები ედო რომ ნახეთო და ხმა არ ამოიღოთო. და დენმო დაარტყა. ხმა არ ამოიღოთო. ხმა არ ამოაღებინეს ოჯახს. წარმოიდგინეთ, ესენი აპროტესტებენ, ეხა იმას ქუთაისში გასაგებია გასაპროტესტებელია კი? მაგრამ მაშინ სად იყავით, სად? მათი გასაპროტესტებელი არ არის. ო, მათი გასაპროტესტებელი არ არის. ო, ჩვენ გავაპროტესტებდით ამას, იმის რომ ყველაფერი მაგრად იქნებოდა. აი თქვენ რო აპროტესტებთ, უკვე გული გვერევა ამაზე რა. აფერისტები და ისინი რა. ანუ აქ იმაზე ვითომ რომ ძალადობაზე ეშლებათ. ძალადობაში ცხოვრობთ 20 წელიწადია, რატო არაფერს არ აპროტესტებდით? გამაგებინეთ რა. ზოგი შემოწვივდა აი ჩემ კედელზეც მე მაგაზე პოსტი და შემოწვივდა რომ რატო აპრავებ? აი მე არ ვაპრავებ, ადამიანი, იმ ადამიანებმა არ უნდა მოიღონ ხმა ამაზე, ვისაც არ ეკუთვნის. ეგ არის, კი ბატონო. თო რა გაპრავება, რა ვინ აპრავებს? ვაფშე არ ვინ აპრავებს? საშინელი სანახავი იყო ის ყველაფერი რაც მოხდა რა. თუმცა გამოსაძიებელია, საიდან იყვნენ მასლა ის სამი ჟურნალისტი, იქ 9 მაისს გადაღებული ვიდეო ეხლა რატო გამოვიდა? სად იყვნენ ვაფშე? ემზადებოდნენ ამისთვის თუ ვერ გავიგე რა? გამოიძიებენ ამასაც რა, არის ნერვიულო თქვენ, მაგრამ ის პოლიციელები აუცილებლად დაისაჯონ. რა თქმა უნდა, ეს იყო ვერც უყურებ რა, რო უყურებ რა. აი კიდევ დაკავებულები და სავარაუდოდ აი პოლიციელებმა ზუსტად შეიკავონ თავი რა, 20 კაცი რო ერთ კაცს დაესევით, ნუ ამით რას ამტკიცებთ ამი, ვინც არ უნდა იყოს ის?